الحمد لله، الصلاة والسلام على رسول الله. موجي سالمي بتصير فصو مسلمي بو وزناسي اللهيس سلامي ميسيت قلوبة بركة أرمق لبت وقت لبت أول كويري والقاقبت هلبس تشوين تاويت قد سمني سابود لبتان دا كوشيري بيت موقلي قاقبت هلبي سينا قاقبت هلزي بيساو برد شيرك زي شيركيس إيد ساخيوبازة تدغيسات واغدزيليب شيركي شساخيب شيركي ساخيوبي بي شساخيب ساوبارس غيس إن شاء الله بي ساوبريب شيركيس أتارا ساخيوبازة أنو أتارا شيركي شساخيب أتارا شيركشي إغولي سخميبا شارياتي سمير أغدزالولي ساقيت خبي روملبيتس شيدلبا إكتس ديدي شيركيس ميزيزا أنو ديد شيركشي ساقوانيس ساشوالبات وشوالو تويتون اس ساكتيلي بي اس مكمد ببي في دابي الشيركي عراريس تومتا شساد لبليا كاخدس شيركيس ميزيز اكيدان غامون ديناري شارياتي اول تويست اناس تاروك رزالاوس اسات مكمد ببس روميليتس شساد لبليا اغموش دي سافخي شمتولي მომავალში როგორც აღნიშნეთ ეს არის ის საკითხები რომლებიც შესაძლებელია გახდეს შირკის მიზეზი და ეს საკითხები ყურანსა და სუნნეთში არის მოხსენებული როგორც შირკი ან ქუფრი თუმცა უშუალოდ შირკი არ არის შირკისგან წამყვანი მიზეზები მაგალითად ერთ-ერთ ჰადისში ალლაჰი შუა მოვალმა صلى الله عليه وسلم تكبروا إن أخوف ما أخاف عليكم الشرك الأصغر وجولات مت كوين شسخب قولاز متاد ريسي شيشي تسماكس إس عريس أتارا شيركيو زانا شو أموان أتارا شيركي شيشي ماكس سو أمبوس إميتوم روم مان إمدنات كارغات ახსნა და განმარტა თავჰიდი და მისი თაობის ხალხმა ანუ საჰაბებმა კვაყოფილი იყოს ალლაჰი ყველა მათგანისგან ისე კარგად გაითავისა ეს საკითხი რომ გამორიცხული იყო მათ ისევ აღედგინათ კერპები სხვადასხვა სათაყვანო საგნები და მათ მიმართ თაყვანი დაეწყოთ რაც პირდაპირ შირკი იქნებოდა რაც დიდი შირკი იქნებოდა ისინი არავითარ შემთხვევაში აღარ გააღმერთებდნენ ალლაჰის გარდა სხვა ვინმეს და არ დაუწყებდნენ მის თაყვანის ცემას და ზოგადად ყიამეთამდე ასე იქნება მის უმმეთში ცირედი გამონაკლისების გარდა ისლამი არის მონოთეისტური რელიგია და კაცრად იცავს იცავენ მუსლიმები ამ პრინციპს სადაც მხოლოდ და მხოლოდ ერთი სათაყვანებელი მაგრამ შუამავალს სალალლაჰუ ალეიჰი ვასალემს ამ ჰადისის მიხედვით შიში ქონდა რომ თავისი მიმდევრები ანუ მისი უმმეთი შევიდოდა შეცდომაში პატარა შირკთან მიმართებაში და იქ ყოფებმა კითხეს ო ალლაჰი შუამავალო რა არის პატარა შირკი რას გულისხმობ ამაში მან ასეთნაირად უპასუხა ერ-რიაუ სხვათა დასანახად მოქმედება ანუ რია იაკულუ ალლაჰუ აზა ვაჯალლა ლეჰუ უზენაესი ალლაჰი სუბჰანა ვათაალა ეტყვის მათ ვის ვინც სხვათა დასანახად მოქმედებს იგულისხმება სამადლო საქმეები ღვთისმსახურებები რითაც ალლაჰის კმაყოფილების მოპოვების იმედი აქვს ადამიანს ასეთი საქმეების სხვათა დასანახად შესრულება يومل قيامه اذا جزي الناس باعمالهم განკითხვის დღეს როდესაც ადამიანებს თავიანთი ნამოქმედარის შესაბამისად მიეზღვებათ ან ჯილდო მიეცემათ ან სასჯელი გაჩნია ვინ რა მოიმოქმედა ამ ქვეყნად აი ასეთ დროს الله سبحانه وتعالى იმ ხალხს ეტყვის რომლებიც
სამადლო საქმეებს ხალხის დასანახად აკეთებდა. ხალხმა დაინახოს, დამაქოს, ტაში დამიკრას და ასე შემდეგ. იზჰებუ ილალლეზინე კუნტუმ თურაუნე. მიდით ახლა იმათთან. ვისაც აჩვენებდით თქვენ ამ ღვთისმსახურებებს, ამ ქველმოქმედებებს და სამადლო კეთილ საქმეებს. ვისი მოლოდინის ჰქონდათ რომ დამინახოს და შემაქოსო, იმათთან მიდით ახლა. ჩემთან ნუ მოდიხართ, ჩემგან ნუ ელით ამ მოქმედებების გასამჯელოს. არამედ იმათთან მიდით, ვის დასანახადაც თქვენ ამას მოქმედებთ. იზჰებუ ილალლეზინე კუნტუმ თურაუნე ფიდ-დუნია. მიდით იმათთან, რომლებსაც თქვენ ამ მოქმედებებს აჩვენებდით ქვეყნად, ქვეყნიერებაზე, ქვეყნად და ჰქონდათ ამ ქვეყნიური სარგებლის მოლოდინი. ანუ ტაშის დაკვრა, დაქება, სხვადასხვა მაღალ ტრიბუნებიდან გამოცხადება და ასე შემდეგ. ჰელ თუჯიდუნე ინდეჰუმ ჯეზაენ. მიდით და ნახეთ აბა მათთან თუ კი ოებთ რაიმე გასამჯელოს. ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა ასეთნაირად უპასუხებს მათ. ანუ ამ ჰადისიდანაც კიდევ ერთხელ ობილობთ ჩვენ რომ ადამიანმა ყოველი თავისი მოქმედება სამადლო საქმე, რითაც თავისი გამჩენის კმაყოფილების მოპოვება სურს, უნდა შეასრულოს მხოლოდ და მხოლოდ ხალასად, უწფერად ალლაჰის ხათრით, ალლაჰის კმაყოფილების მოპოვების ხათრით და სხვა დანარჩენები ვიღაცამ დამინახოს, ვიღაცამ დამაქოს, ვიღაცის თვალში ქველმოქმედად ან კეთილ ადამიანად წარმოჩინდებოდე, ამის მოლოდინი არ უნდა ქონდეს ადამიანს, მხოლოდ და მხოლოდ ალლაჰისთვის უნდა შეასრულოს. აქ მე მახსენდება ერთი ჰადისი, რომელსაც ალლაჰის შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ გადმოგცემს, რომ განკითხვის დღეს ალლაჰის წინაშე მიიყვანებენ სამ ადამიანს. მათგან ერთ-ერთი ქვეყნად, ამ ქვეყნად ცხოვრებისას დაკავებული იყო ქველმოქმედებით, ანუ თავის ქონებას ხარჯავდა. მეორე იყო სწავლული და ყურანს კარგად კითხულობდა, ლამაზი ხმით კითხულობდა, ხალხს ასწავლიდა და ასე შემდეგ. და მესამე იყო მებრძოლი, რომელიც ბრძოლის ველზე დაიღუპა, ანუ შეჰიდი. როდესაც მივა მდიდარი, რომელიც ქველმოქმედებას ეწეოდა, ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა მას კითხავს, რომ შენ რა გააკეთე ჩემი ხათრით ქვეყნა ცხოვრების დროს? ისე ეტყვის, რომ ღმერთო, მე მთელი ჩემი ქონება არ დავიშურე და შენს გზაზე ხარჯავდი. შენი კმაყოფილების მოსაპოვებლად ქველმოქმედებებს ჩავდიოდი, ასეთ კარგ საქმეებს ვაკეთებდი, ისეთ კარგ საქმეებს ვაკეთებდი, დაიწყებს მოთვლას. ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა მას ეტყვის, რომ შენ სრუო, შენ ჩემი კმაყოფილებისთვის კი არა, ხალხს რომ დაენახა, ხალხს რომ დაექო და ეთქვა, რომ ეს რა ქველმოქმედი კაცია, როგორი ხელგაშლილია, გულუხვია და ასე შემდეგ, ამისთვის ხარჯავდი შენ ამას. ანუ ჩემ კმაყოფილების მოპოვებასთან ერთად იმ ხალხის კმაყოფილებაც გინდოდა, იმ ხალხის ქებაც გინდოდა, ამის მოლოდინიც გქონდა შენ. და როგორც კიდევ ერთ სხვა ჰადისში ამბობს, მე ყოველგვარი საზიაროსგან შორს ვარ, ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა ბრძანებს. ყოველგვარი საზიაროსგან შორს ვარ და თუკი ვინმე სამადლო საქმეში ჩემს გარდა სხვა მოზიარესაც გაითვალისწინებს, ამ შემთხვევაში მე მივატოვებ მას თავის მოზიარესთან ერთად. მე არავის საზიარო არ მინდაო. მე მხოლოდ და მხოლოდ ჩემთვის მოძღვნილი კეთილი მოქმედებები და ღვთისმსახურებები მჭირდება. ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა ბრძანებს. სწორედ ასე მოიქცევა ამ შემთხვევაშიც და ეტყვის, რომ მე არ მჭირდება ეს საზიარო. შენ სრულობ, შენ ხალხის კმაყოფილების მოსაპოვებლად ქველმოქმედებდი, ამიტომ გასცენ ზანებას წაიყვანე ჯოჯოხეთში. შემდგომ მივა სწავლული ადამიანი, რომელიც ხალხს ასწავლიდა, რომელიც ყურანს ლამაზი ხმით კითხულობდა და კითხავს ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა, შენ რა გააკეთე ჩემი ხათრით, ჩემი კმაყოფილების მოსაპოვებლად?
ისეთქვის რომ მე ჩემი ცხოვრება სწავლა განათლებას დაუთმე და ცდილობდი ხალხისთვის მესწავლებინა ასე ჩამოთვლის. ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა მასაც უპასუხებს რომ შენ სრულო შენ არ ხარ შენ სიტყვებში გულწრფელი რადგანაც შენ ცოდნას ეუფლებოდი იმისთვის რომ ხალხში თავი გამოგეჩინა ცოდნას ეუფლებოდი იმისთვის რომ ხალხს ყურანს კითხულობდი ლამაზი ხმით იმისთვის რომ ხალხს ეთქوار ნახეთ რა ლამაზი ხმით კითხულობს როგორი მცოდნეა როგორი ნაკითხი ადამიანია შენ ასეთი ინტერესები გამოძრავებდა ჩემი კმაყოფილების მოპოვების პარალელურად ამიტომ ეს შენი სტავლა განათლება ამ ცოდნის გავრცელება ჩემს წინაშე მიუღებელია რადგანაც ის ჩემთვის ხალასად ჩემთვის მოწყვნილი არ არის მაშინ ჩემთან ერთად სხვა ინტერესებიც არის საზიაროდ ჩაქსოვილი წაიყვანეთ ესე ჯოჯოხეთში მესამე შეჰიდს მიიყვანებენ ანუ მებრძოლს რომელიც ბრძოლის ველზე დაეცა ის კითხავს რომ შენ რა გააკეთე ჩემი მოყოფილებისთვის ეთქვის რომ ღმერთო მე ერთადერთი სიცოცხლე გამაჩნდა ქვეყნად და ისიც შენს გზაზე გავხარჯე შენი სარწმუნოების დასაცავად შენი სარწმუნოების გასადლიერებლად მე ვიბრძოდი და ბრძოლის ველზე დავეცი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა მას ეტყვის რომ შენ სრულო არათუ ჩემი კმაყოფილებისთვის არამედ იმისთვის რომ ხალხს არ ეთქვა ეს როგორი მხდალი და მშიშარა ყოფილიო იმისთვის იბრძოდი რომ ხალხს ეთქვა ნახეთ რა მამაცი ადამიანი იყო როგორ გმირად დაეცა შენთვის ლეგენდები შეეთხზა ხალხს და ხალხის ენიდან არ ჩამოვარდნილიყავ ხალხს ყოველთვის შენზე ესაუბრა და შენი თავი გაეხსენებინა ამისთვის იბრძოდი შენ და ის მიიღე შენ კიდევაც ანუ ხალხმა დაგაქო ხალხმა გმირად გამოგაცხადა ამიტომ ჩემგან რაღაცელი ცრუობ შენ რადგანაც შენი ეს ბრძოლა არ იყო გულწრფელად ჩემთვისო ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თაალა მას უპასუხებს და გასცემს ბრძანებას წაიყვანეთ ჯოჯოხეთში ეს ჰადისი ძალიან ნათლად გვიჩვენებს თუ როგორი გულწრფელობით უნდა ვემსახუროთ ჩვენს გამჩენს და ყოველი სასიკეთო საქმე, ყოველი სამადლო საქმე უნდა მიუძღვნათ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს გამჩენს ალლაჰს და მისი კმაყოფილების მოსაპოვებლად უნდა მოქმედებდეთ ჩვენ სხვა ინტერესები უნდა გამოურიცხოთ სამადლო საქმეებში. სხვათა დასანახად მოქმედებებში, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, იგულისხმება ღვთისმსახურებებისა და სამადლო საქმეების სხვათა დასანახად შესრულება. ან თუ კი მაგალითად ნოცველი ლოცულობს უგულისყუროთ, არ აქცევს ყურადღებას მის წესებს, არ იცავს სრულყოფილად, მაგრამ თუ კი ატყობს რომ ვიღაც მხედავს, მაშინ ცდილობს სრულყოფილად და ლამაზად ილოცოს, რადგანაც არ დაცინონ, არ გაკიცხონ და ასე შემდეგ. აი სწორედ ეს არის სხვათა დასანახად ღვთისმსახურების შესრულების ერთ-ერთი ფორმა. ასევე სხვისი მოწონებისა და ქების დამსახურების ინტერესით წარსულში ჩადენილი კეთილი საქმეებით ტრაბახი და მათი მოყოლა და აფიშირება, რომ მე ასეთი კეთილი საქმეები ჩავიდინე, ასე მოვიქეცი, ასე გავაკეთე, ამას ასე დავეხმარე და ასე შემდეგ. ესეც ამაში შედის. ეს უშუალოდ შირკი არ არის. შესაძლებელია ასეთი საქციელი ადამიანს ამ მოქმედებების მადლს დააკარგვინებს, რომლებშიც სხვა საკითხებიც, სხვა ინტერესებიც გაითვალისწინა, თუმცა ასეთი საქციელი ის წმენას არ დაკარგავს. ის შირკი არ აღმოჩნდება. თუმცა არსებობს რისკი, რომ ასეთმა მოქმედებებმა შემდგომში ის შირკში გადაიყვანოს. ამიტომ ამას ეწოდება პატარა შირკი და მოფთხილება სჭირდება. ასევე შემდეგი საკითხებიც პატარა შირკში შედის. მაგალითად,
رزمنا يمسارون رات الله سار داود جنيا باراكيز موزيدويز ان اوبدور ببيز تاويدان اتسيلبيز ميززات ماس اسد ساغنبس شودليا چوين باراكا شغوماتوس ان رغات اوبدور ببيز كان داغويتسواس اسدهبي اريس مغالطا تقوات حمايلي رغات تيليسما ان تقوات اويتواليس كان دامساوي ساغنبي دا اسد شمدك რომლებიც შეიძლება კისერზე ჩამოიკიდოს ადამიანმა ან თქვათ შენობაზე შესასვლელში ჩამოკიდოს მიაჭედოს ან პირუტყვს შეაბას ან კიდევ ავტომობილში ჩამოკიდოს და ასე შემდეგ ან ბარაკის მოზიდვის მიზნით ან უბედურებების თავიდან აცილების მიზნით ესენიც არ შეიძლება ბარაკა და მფარველობა ალლაჰს ჩვენ უნდა ვევედროთ ჩვენი გულიდან ამომავალი სიტყვებით, ჩვენი სიტყვებით და ალლაჰი არის ჩვენთვის ბარაკის მომცემიც და ჩვენი მფარველიც, ძვირფასო მუსლიმები. აი მაგალითად, შეიძლება ხდებით სხვადასხვა თქვათ მაღაზიებში ან დაწესებულებებში, რომ კედელზე აქვს ჩამოგიდებული და ბარაკის დუა, ანუ ლოცვა ბარაკისათვის და იქ წლების განმავლობაში შეიძლება დამტვერილიც კი არის კიდია ის იმ კედელზე, თუმცა მისი წამკითხავი არავინ არ არის. ასეთნაირად ბარაკა არ იქნება ძიფასო მუსლიმებო. არამედ ეს უნდა ვიკითხოთ, ჩვენი სიტყვებით უნდა ვევედროთ გამჩენს, რომ ჩვენმა გამჩენმა ბარაკა გვიწყალობოს. თორემ კედელზე ჩამოგიდებით ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთო მე მეზარება ან დრო არ მაქვს იმის რომ დავძდე და შენ გევედრო. დავძდე და ეს წავიკითხო, ამიტომ აგერ კედელზე კიდია და ღმერთო აქედან წაიკითხე და შენ მიხვდები მე რაც მინდა და მომეცი. ფაშა, ასეთი რაღაცა წარმოუდგენელია მუსლიმისთვის. ამიტომ ბარაკის დუა მაშინ მოგცემს ჩვენ ბარაკას, როდესაც მას წავიკითხავ და არა კედელზე ჩამოვკიდებ ან თქვა ავტომობილში და სადღაც. ასევე არის თვალისგან და სხვადასხვა უბედურებებისგან დაცვაც. ღმერთს უნდა ვევედროთ, ფარველობა ღმერთს უნდა შევაფაროთ თავი და ეს იქნება ყველაზე ეფექტური. თორემ ავტომობილში ჩამოკიდული თქვა ჰამაილი ან ყურანის პატარა ეგზემპლარი არ არის სწორი და ის არც ბარაკას მოგვიტანს და არც დაგვიფარავს ასეთნაირად ვიფასო მუსლიმებო. اللهي شو موالي صلى الله عليه وسلم ارتد حدشي زانبس روم إن رقا وتما إيمة وتيوالة شيركون وجوالة شملو تسويلو با تيليس مبي دا جادو عريس شيركيو شملو تسويلو باشي إيقولي تسويلو با إيستي شلو تسويبي قوات إس خواد اسوا پروبلمة بيس مكوني ადამიანს რო შეულოცავენ ხოლმე. თუ კი მისი შინაარსი არის გაუგებარი. ასეთებს უნდა მოვერიდოთ, რადგანაც ვის მიმართ არის ამ შელოცვებში ვედრება ჩვენ არ ვიცით, შეიძლება ალლაჰის გარდასხვა თ ამ მიმართ ვედრებასა და თაყვანისცემას შეიცავდეს მისი შინაარსი. თუ კი რა თქმა უნდა ეს არ არის ყურანიდან და სუნნეთიდან. როდესაც ყურანიდან და სუნნეთიდან არის ასეთი შელოცვები, მისი შინაარსიც რომ არ ვიცოდეთ, ამ შემთხვევაში დაზღვეული ვართ, რომ ის არ შეიცავს ყურან ალლაჰის გარდასხვათა მიმართ ვედრებას. ასევე თილისმაში გულისხმება სხვადასხვა საგნები, რომლებსაც ისერზე ჩამოიკიდებენ, ავტომობილში დაკიდებენ, თქვა ცხოველ შეაბამენ ან შენობის შესასვლელზე კიდებენ ხოლმე. როგორც არის გავრცელებული. ჯადოში ეს სიტყვა ჩვენ თარგმნით ჯადოთ, თუმცა ჯადოთ საკმაოდ ფართო მცნება არის, აქ შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალლამი ამ კონკრეტულ ჰადისში კონკრეტულად გულისხმობს ჯადოს იმ სახეობას, ანუ თიველე, რომლის მეშვეობითაც ცდილობენ ქალს შეაყვარონ კაცი ან პირიქით. რა თქმა უნდა, ჯადოს ყველა სახეობა არის ჰარამი და ყველა სახეობა არის შირკი.
ისე არ ვიფიქროთ რომ რახანამ ჰადისში მხოლოდ ეს ერთი ფორმა არის მოხსენებული, დანარჩენებზე არ არის პრობლემა. უბრალოდ ამ ჰადისში იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომელშიც შუამავალმა ალეისელათუ ესელამმა წარმოთქვა ეს ჰადისი, ამ საკითხზე ყურადღების გამახვილება იყო საჭირო. და ეს ყველაფერი შუამავალ ალეისელათუ ესელამ იბრძანებს, რომ არის შირკი და სჭირდება მას მორიდება. კიდევ არის პატარა შირკი, სიტყვებით შეიძლება გამოვლინდეს, სიტყვებში გამოვლენილი შირკი. მაგალითად, ალლაჰის გარდა სხვისი დაფიცება. მუსლიმი ადამიანს ერთადერთი საფიცარი ჰყავს და ეს არის ღმერთი გამჩენილი, ანუ ალლაჰი სუბჰანაჰუ ვატაალა. მას ალლაჰის მიმართ იმდენად დიდი კრძალვა აქვს და ალლაჰი იმდენად უყვარს, ალლაჰი იმდენად ძვირფასია მისთვის, რომ მხოლოდ და მხოლოდ ის არის საფიცარი. ის ყველა საფიცარზე მაღლა დგას. აქედან გამომდინარე, მუსლიმი წარამარა ყველაფერზე არ იფიცება, თუმცა როდესაც საქმე სერიოზულობას ეხება, ამ შემთხვევაში ის მხოლოდ ღმერთზე იფიცება და მისი ფიცი არის მტკიცე, მისი სიტყვა არის მართალი. ალლაჰის გარდა სხვათა დაფიცება, დედა, მამა, შვილი, მომავალი, წარსული და ასე შემდეგ არის მიუღებელი ისლამის მიხედვით და ის პატარა შირქად ითვლება. ასევე ასეთი შემდეგი შინაარსის სიტყვებიც, რომ რასაც ინებებს ალლაჰი და რასაც ინებებს შენ. ანუ ალლაჰთან გათანაბრებულ პოზიციაზე ვერ დავაყენებ სხვას. თუნდაც ეს ასეთი ფორმულირებით იყოს. ან კიდევ ალლაჰი და მავანი რომ არა, ეს საქმე ასე არ იქნებოდა და ასე შემდეგ. მსგავსი სიტყვებიც მიუღებელია, რადგანაც ხდება ალლაჰისა და მავანის თანაბარ პოზიციაზე დაყენება. ალლაჰი შუამავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ბრძანებს ერთ-ერთ ადიში, რომ მენ ეხლეფე ბიღაირი ლაჰი ფეკად ქეფერე ევ ეშრიკ. ვინც ალლაჰის გარდა სხვა დაიფიცა, მან ან ქუფრი გამოავლინა, ან შირკი. მან ასევე თქვა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ: لا تقولوا نو اتقويت اسه ما شاء الله وشاء فلان رات انبا الله ما دا موان ولكن قولوا مغرام اسه تقوي ما شاء الله ثم فلان رات انبا جير الله ما دا شمدغم موان نخد اسه تي فورمولي ربيت ايرول პირატეს პოზიციაზე ალლაჰი არის გამოკვეთილი და შემდგომ მავანი. უზენაა ესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვატაალა ყველა ჩვენგანს გვიწყალობოს ხალასი რწმენა, კეთილი საქმე და დაგვიფაროს სხვათა დასანახად მოქმედებისგან. ასალამუ ალეიკუმ ვარაჰმათულლაჰი ვაბარაკატუჰ.